პირველ რიგში მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მობრძანებისათვის, იმიტომ რომ როცა ამ ცაიტნოტში მართლა ყველა ჩვენგანი რო იმყოფება ადამიანი გამონახავს დროს და სადმე მიდის ლექციაზე დასასწრებად, ესე იგი მას საკითხი მართლა აინტერესებს და დიდი მადლობა ამ ინტერესისათვის. ახლა რაც შეეხება დღევანდელ თემას, პრინციპში, როდესაც მთხოვეს ლექციის წაკითხვა, ცოტა ხნის მერე დავთანხმდი, რომ ლექცია ყოფილიყო თემაზე იესო და მარიამი ყურანში. ეს გახდა ჩემი დისერტაციის, სადისერტაციო ნაშრომის თემა, რომელიც დავიცავი 2004 წლის 11 თებერვალს ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. და პრაქტიკულად მე ვფიქრობდი, რომ შეიძლება შეცდომა დაუშვი, როცა სადისერტაციო ნაშრომის თემა გამოვიტანე საჯარო ლექციის თემად, იმიტომ რომ იმდენი მიკვლევია ამ საკითხზე და ისეთი, ასე ვთქვათ, უკვე დასრულებული კვლევა, რომ მე არ ვიცი, რამდენად მოვახერხებ მთლიანად გადმოვცე ის, რასაც განვიცდი ამ საკითხის მიმართ, ან ის რაც ვიცი. ყოველ შემთხვევაში დღევანდელი ლექციის ფორმატი მაინც ალბათ უფრო გარკვეულ თეზისურობასაც ითვალისწინებს და პოპულარული ენით საუბარსაც, რაც ცოტა ჭირს ხოლმე, როცა თქვა სამეცნიერო ნაშრომის პუბლიკისათვის მიწოდება გიხდება, მაგრამ შევეცადოთ. პირველი რაც უნდა ითქვას, ვთქვათ, იესო და მარიამი ყურანში კი თავისთავად ცხადია თემა ეს იქნება ძირითადი, მაგრამ საკითხის როგორ გითხრათ, შესავლისათვის აუცილებელია დავადგინოთ ყურანის დამოკიდებულება საერთოდ სხვა რელიგიებთან, ამ შემთხვევაში იუდაიზმთან და ქრისტიანობასთან, რა საფუძველზე, ასე ვთქვათ, იგებოდა ეს პარადიგმა. საბოლოო ჯამში კვლევამ უჩვენა, რომ ყურანის დამოკიდებულება სხვა რელიგიებთან უკავშირდებოდა დროის გაგებას და დროის ცნებას, ისე როგორც ის ესმოდათ მექასა და არაბეთის ნახევარკუნძულის სხვა მხარეებში. ქრისტიანული წელთაღრიცხვის 600 წლისათვის, ანუ ყურანის, ასე ვთქვათ, გამოცხადების დასაწყისისათვის. ახლა იცით რა არის, როდესაც ოპერირებ თვითონ ტერმინებით ოპერირებაც კი არის ხოლმე ხშირ შემთხვევაში სადაო. მაგალითად, მე ყოველთვის ვამჯობინებდი, რომ ამოვსულიყავი იმ ტერმინებიდან ქართულად გადმომეღო ის ტერმინები, რითაც ვთქვათ, ყურანს მუჰამედს მოიხსენიებენ ავთენტურ სივრცეში, ანუ მეწოდებინა ნაშრომში მისთვის მოციქული, ვთქვათ, ყურანის შემთხვევაში საღვთო წერილი, მაგრამ ეს ნაკლებად ასახავს ჩემი როგორც მორწმუნის დამოკიდებულებას, აბსოლუტურად არა, უბრალოდ მე მიმაჩნია, რომ ამ შემთხვევაში არც მოციქული უნდა ჩავსვათ ბრჭყალებში და არც საღვთო წერილი ელემენტარული პატივისცემის გამო იმ პუბლიკის, რომელიც ამას აღიარებს. დანარჩენი, იცით რა, კვლევა თავისი ხაზით მიდის და შეიძლება უმწვავესი საკითხების დასმასაც არ მოერიდოს მკვლევარი, ეგ ბუნებრივია. ხო, აი ამ პერიოდისათვის, როდესაც მუჰამედის ქადაგება დაიწყო, ან როცა ვთქვათ, მუსლიმების გაგებით ზეგარდმოვლენა დაიწყო, ცნობილია, რომ არაბებს საისტორიო წყაროები არ გააჩნდათ. იმის მიუხედავად, რომ იქ არსებობდა გარდა სულ დროის მეფეთა და მმართველთა წარწერები, საეჭვოა მაინც ეს მკვლევარების მოსაზრება, საეჭვოა, რომ ვინმეს ამ წარწერათა ამოკითხა და მით უმეტეს მათი შინაარსის და მნიშვნელობის გაგება შეძლებოდა. ამდენად ისტორიის ცნება არაბისათვის მოიცავდა და ეფუძნებოდა ფოლკლორულ ტრადიციას, რომელიც თაობიდან თაობას ზეპირად გადაეცემოდა და სულ რამდენიმე თაობის, ვთქვათ, მომცველი თუ იქნებოდა, უკიდურეს შემთხვევაში 2 საუკუნის მანძილზე თაობების ისტორიისა. და მათთვის წარმოდგენაც კი ძნელი იყო ისეთი საზოგადოებისა, რომელსაც, ვთქვათ, 40 თაობის ისტორია ჰქონდა ასე ფიქსირებული და ეს, ვთქვათ, ისტორია ცოცხლობდა ამ ხალხში, ვთქვათ, ებრაული ტრადიცია მაქვს მხედველობაში. არაბთა მიერ დროის გაგების კიდევ ერთი თავისებურება საზოგადოებისა და ადამიანთა ცხოვრების პირობათა უცვლელობა და ამის შედეგად ყოველგვარი სიახლისადმი უხალისო გარკვეულწილად მტრული დამოკიდებულებაც კი გახლდათ. აი ეს ორი ნიშანი იყო ძირითადად, რაც დროს უკავშირდებოდა არაბის წარმოდგენაში.
შესაბამისად ვთქვათ ბიბლიური ტრადიციის აღქმაც მათთვის უბრალოდ აი იმ დიაქრონულ ჭრილში როგორც ეს ბიბლიაში იყო მოცემული ალბათ გაჭირდებოდა და ცხადია ამას ყურანშიც ვხედავთ იმიტომ რომ ყურანი რომ ავიღოთ ზოგადად ვთქვათ ვინც შეჩვეულია ნარატივის და ამ შემთხვევაში საღვთო ნარატივის ისეთ ტრადიციაც, რაც ბიბლიაშია, გააკვირვებს ყურანის კომპოზიცია საერთოდ, როგორც ასეთი, იმიტომ რომ ის მოგვაგონებს გარკვეულწილად პოსტმოდერნისტულ მანერას, როდესაც ვთქვათ პოსტმოდერნისტმა ავტორმა გადმოიტანა რაღაცა უკვე ცნობილი, მკითხველისათვის ცნობილი რეალიების სხვა სინამდვილეში, იგულისხმება, რომ მკითხველმა იცის ამ ვთქვათ გმირების წინა წიგნებში აღწერილი თავგადასავალი და ეს გმირები პოსტმოდერნისტი ავტორის ხელში ხდებიან სრულიად სხვა გარემოში და სხვაგვარად ზოგჯერ სხვაგვარადაც იქცევიან განსხვავებულად იმ ვარიანტისაგან, რაც პირველ წყაროში იყო. დაახლოებით ასეთი სიტუაცია ყურანში, როდესაც ბიბლიურ პერსონაჟებზეა ლაპარაკი და მათ შორის ვთქვათ იესოზე და მარიამზე. მთავარი აქ არის ერთი რამ. ყურანის მიხედვით იესო არის არა ღვთაების ღვთაებრივი, ასე ვთქვათ, სამწევრის იპოსტასი, არამედ მოციქული. ამიტომ საჭიროა გაირკვეს, რომ სამოციქულო ტრადიცია რას ნიშნავს ისლამისათვის. ყურანში არ არის ზუსტად ნახსენები, მაგრამ მოგვიანო ხანის მუსლიმურ წარმოდგენაში, რომელიც როგორც ჩანს, ვთქვათ, მუჰამედის პერიოდიდანვე მოდიოდა, ღმერთისა და ადამიანის ურთიერთობა იწყება იქიდან, როგორც კი ადამი გამოიდევნა სამოთხიდან. შესაბამისად, ყურანის პარადიგმაში ადამი გახდა პირველი მოციქული, იმიტომ რომ მას პირველს ჰქონდა ადამიანთაგან ღმერთთან ურთიერთობა. შემდგომ მთელი ისტორიის მანძილზე უკვე ჟამი შემოდის, ვთქვათ, ადამიანის ცნობიერებაში და ფიზიკურ არსებობაში. მთელი ამ ისტორიული ჟამის განმავლობაში ღმერთს ჰქონდა ადამიანებთან ურთიერთობა თავისი მოციქულების მეშვეობით. ამ მოციქულთაგან ზოგი ნახსენებია ყურანში სახელით, ზოგი არ არის, ტრადიციის მიხედვით 24 თუ 25,000 მოციქული ყოფილა მთელი ისტორიული ჟამის განმავლობაში. ყურანში ნახსენებ მოციქულებს შორისაც გარკვეული რანჟირებაა, თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ ყურანი ახსენებს მოციქულების ერთ კატეგორიას, რომელსაც უწოდებს ასე ვთქვათ, ულულ აზმ არაბულად ეს ნიშნავს ძალმოსილების მქონე მოციქულებს. რა იგულისხმება თვითონ ამ ძალმოსილების სიტყვით ასე ითარგმნება. რა იგულისხმება თვითონ ძალმოსილებაში და ძალმოსილების მქონობაში. ამას ყურანი არ აკონკრეტებს და შეიძლება ამის პასუხი გარკვეულწილად ვიპოვოთ უკვე ყურანის კომენტარებში. კომენტატორები სხვათა შორის ერთ-ერთი პირველი კომენტარშია ეს ალ-ბაიდავის კომენტარში არის აღნიშნული, რომ ტერმინი ძალმოსილების მქონე გულისხმობს ისეთ მოციქულებს, რომლებსაც ჰქონდათ თავიანთი საღვთო წერილები. ანუ ეს არის მოსე, ვთქვათ, იესო და შემდგომ მუჰამედი, ანუ მოციქულები, რომლებიც ქადაგებდნენ ზეპირადაც, ვთქვათ, წინასწარმეტყველი, ნაბი, რაც არაბულად, ვთქვათ, ტერმინით გამოიხატება და მოციქული, რომელიც არის რასულ. და ხშირად რასულ და ნაბი ერთმანეთს ენაცვლება ყურანში ისე, რომ ვერ დადგინდება საზღვარი ეს, ვთქვათ, უბრალოდ სინონიმია, ბინარული სინონიმია თუ რამე განსხვავებაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კომენტატორები ადგენენ ასე, რომ ნაბი არის მოციქული, რომელიც ზეპირად ქადაგებს და რასული არის, ვთქვათ, მოციქული, რომლის ქადაგების ფიქსაცია ხდება. აი ამ წიგნის მქონე
თავისი საღვთო წერილის მქონე მოციქულებს შორის ყურანი გამოარჩევს რამდენიმე მოციქულს, რომელსაც სახელით იხსენიებს. ეს არის, როგორც გითხარით, იბრაჰიმი, არის მუსა, არის დავუდი, რომელიც იხსენიება ყურანში და ისა, რასაკვირველია, ანუ იესო. ყურანის მიხედვით იესო და მარიამი ერქვა ჩემ თემას და რატო, ესე იგი. როდესაც ვლაპარაკობთ იესოზე და როდესაც ყურანი ლაპარაკობს იესოზე, თითქმის არსად არ არის განცალკევებულად, ასე ვთქვათ, ახსენებს მარიამს და მის ძეს. პირიქით, ერთადერთი ქალია მარიამი, რომელიც ყურანში სახელით იხსენიება. დანარჩენი ყველა ქალი აღინიშნება მხოლოდ ნაცვალსახელით ან ნაცვალსახელოვანი სუფიქსით. დედრობითი სქესის ნაცვალსახელით და ნაცვალსახელოვანი სუფიქსით. და ამიტომ საინტერესოა თვალი მივადევნოთ, ვთქვათ, სად ჩნდება მარიამი ყურანში, რა ვითარებაში და შესაბამისად სად გამოჩნდება იესო ყურანში. საინტერესოა, რომ რასაკვირველია, ყურანი არ არის დღევანდელი სახით, ასე ვთქვათ, ქრონოლოგიური ფიქსაცია იმისა, როგორც გადაგებდა მუჰამედი. ყურანი დალაგებულია სიდიდის მიხედვით, კლების მიხედვით, უფრო სწორად, უდიდესიდან უმცირესისაკენ. პირველი სურა კი არის მოკლე სურა, მაგრამ ის იმიტომ უძღვის წიგნს თავში, რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი მუსლიმურ ღვთისმსახურებაში, ეს სურა იკითხება ყველგან, ყველა რიტუალზე და ამიტომაც ქვია სურა გამხსნელი წიგნისა, გამღები წიგნისა. წიგნში იგულისხმება, რასაკვირველია, საღვთო წერილი. აი მეორე სურიდან უკვე იწყება პრინციპი. ყურანში არის სურები დალაგებული, ყველაზე დიდი სურა არის მეორე სურა, შემდგომ ცოტა უფრო ნაკლები მესამე სურა, აი ესე კლების მიხედვით მოდის. ანუ პრაქტიკულად ეს ამ ღერძზეა ასხმული და ძალიან ძნელია დღეს დადგენა, ვთქვათ, ქრონოლოგიურად რა ტიპის მასალასთან გვაქვს საქმე. იმიტომ რომ მართალია ყურანის თავს ქვია სურა და აიები ქვია მუხლებს, ხო? მაგრამ სურებიც ყოველთვის არ არის ვთქვათ, სანდო იმის მიხედვით, სად იქნა ზეგარდმოვლენილი, როგორც ისინი ამბობენ. მექური სურის ზოგიერთი ფრაგმენტი შესულია მედინურ სურაში, ანუ მუჰამედის მოღვაწეობის ორ სხვადასხვა ეპოქას აერთიანებს და დღეს უკვე ძნელი დასადგენია, ვთქვათ, ქრონოლოგიური ხაზი. თუმცა არსებობს, ვთქვათ, ყურანის არსებობდა ჯერ კიდევ შუა საუკუნეებიდან ყურანის ქრონოლოგიური პრინციპით დალაგების მცდელობები და დღემდე გრძელდება ეს მუსლიმურ სამყაროში. მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ კანონიკურ ყურანზე. კანონიკურ ყურანში შეიძლება ითქვას, რომ იესოს და მარიამის ხატი სანამ გამოჩნდება, ამას აუცილებლად წინ უძღვის საუბარი იოანე ან იაჰია, მოციქულ იაჰიაზე, როგორც ყურანი უწოდებს მას. ეს არის იოანე ნათლისმცემლის, ასე ვთქვათ, არაბიზებული სახელი. აი ეს არის მესამე სურა, ხო? სადაც მარიამის შესახებ, ხო, სადაც ჯერ არის იაჰია მოციქულ იაჰიაზე, ანუ იოანე ნათლისმცემელზე და შემდგომ მოყვება ამას მარიამის დაბადების პასაჟი. ესე იგი, ეს არის სურა მესამე, აია 39-42. ამ დროს ლოცულობდა ზაქარია თავისი უფლისადმი და იტყოდა: ჩემო უფალო, მიბოძე შენგან კეთილი მოდგმა, რადგან შენახარ ლოცვათა შემსმენელი. და დაუძახეს მას ანგელოზებმა მაშინ, როცა ლოცვა იდგა ტაძარში. ალაჰი გაგახარებს შენ იაჰიათი, დასტურად ალაჰის სიტყვისა, ბატონად, თავმოზღუდულად და მოციქულად მართალთაგან. უთხრა,
ჩემო უფალო, საიდან მეყოლება მე ძე, როცა სიბერის სიძაბუნე მომწევია და ჩემი ცოლიც უნაყოფოა. უთხრა, ალაჰი ამგვარად იქმს, რასაც ინებებს. უთხრა, უფალო, მომეცი ნიშანი. მიუგო, შენი ნიშანია ის, რომ დაელაპარაკები ხალხს 3 დღის მანძილზე, მხოლოდ და მხოლოდ მინიშნებებით. ახსენე შენი უფალი მრავალჯერ და განადიდე შებინდებისას და რიჟრაჟისას. ხო? ეს პასაჟი, რომელიც ყურანში გვხვდება, რასაკვირველია, ქრისტიანი ადამიანი, ვისაც აკითხული აქვს სახარება, მიხვდება, რომ მსგავსია ლუკას სახარების მე-5, 25 და 57-64 მუხლებისა. პრინციპში თუ არ ჩავთვლით გარკვეულ კონფიგურაციას წინადადებების წყობაში, ამბავი ნარატივი თითქმის მთლიანად ემთხვევა იმას, რაც სახარებაში გვაქვს. და აი ამას მოსდევს ხო, დაახლოებით იგივე ამბავი, ოღონდ უფრო ვრცლად მოთხრობილია მარიამის სურის პირველ მე-15 აიებში, სხვათა შორის ერთ-ერთ სურას ქვია ყურანში მარიამი. და წეგან გითხარით, რომ ერთადერთი ქალია, რომელიც სახელით იხსენიება და არათუ თქვათ სახელი იხსენიება რამდენჯერმე, არამედ სურას ეწოდება მარიამი თვითონ. სურათულ მარიამი. ხო? და აი ამ პირველ მე-15 აიებში ვკითხულობთ ასეთ რამეს. მოგონება შენი უფლის მოწყალებისა თავისი მონის ზაქარიასადმი. უთხრა, უფალო, მომიუძლურდა ძვალნი და თავი ჩემი აენთო ჭაღარით. მე კი არ ვყოფილ ვარ შენი ლოცვების მიმართ უნდილი. მე მეშინია ჩემი ნათესავებისა ჩემ შემდგომ, ხოლო ჩემი ცოლი ბერწია. მაშ მოგვიბოძე შენი წიაღიდან შთამომავალი, რომელიც იქნება მემკვიდრე ჩემი და იქნება მემკვიდრე იაყუბის სახლეულისა. აქციე იგი უფალო ჩემო სათნოდ შენდა. ო ზაქარია, ჩვენ ჭეშმარიტად გაგახარებთ შენ ყრმით, რომლის სახელია იაჰია, უწინ კი არავინ დაგვიდგენია მის სეხნიად. მიუგო, ჩემო უფალო, საიდან მეყოლება მე ყრმა, როცა ჩემი ცოლი ბერწია და მეც სიბერისაგან სიძაბუნედ მივწევნულ ვარ. უთხრა, ამგვარად ამბობს შენი უფალი, იგი ადვილიაო ჩემთვის. მე ასევე შეგქმენი შენ უწინ, როცა იყავი არაფერი. უთხრა, უფალო, მომეცი მე ნიშანი. მიუგო, შენი ნიშანი იქნება მხოლოდ ის, რომ არ დაელაპარაკები ხალხს 3 ღამის განმავლობაში ჯანზე მყოფი. და გამოვიდა თავისი ხალხის წინაშე საკურთხევლიდან და ჩააგონა მათ. აქეთ უფალი განთიადისას და რიჟრაჟისასო. ო იაჰია, აიღე წიგნი მტკიცეთ, ჩვენ მას ვუბოძეთ სიბრძნე ყრმობაშივე, ლმობიერება ჩვენი წიაღიდან და სილაღე და იყო ღვთისმოშიში სათნო მშობელთა მიმართ და არა ყოფილა უსამართლო ურჩი. მშვიდობა მას დღეს როცა დაიბადა, დღეს როცა მოკვდა და დღეს როცა აღდგენილი იქნება ცოცხლად. ეს არის მე-19 სურის პირველი მე-15 აია. და აი როგორც გითხარით, სწორედ ამის მერე შემოდის, ვთქვათ, მარიამის ამბები ყურანის თვალსაჩინში, ოღონდ შემოდის, რასაკვირველია, ყურანი იაზრებს საკუთარ თავს როგორც აბრაამის ტული ტრადიციების რელიგიათა გამაგრძელებელს, ოღონდ ის გარკვეული კორექტივებით ადასტურებს იმას, რაც ეწერა წინა საღვთო წერილებში. მაგალითად, კორექცია შეეხება ქრისტიანების რწმენა წარმოდგენებს და მათ შორის ორ ისეთ თავარ რამეს უარყოფს ყურანი, რაც ვთქვათ ქრისტიანობის ხერხემალს წარმოადგენს სინამდვილეში. მაგრამ ჯერ რასაც არ უარყოფს, ის უნდა აღინიშნოს ალბათ. ყურანი განუხრელად იცავს და რამდენიმეგან არის ამაზე მინიშნება, მათ შორის მარიამის სურაში, უკვე ხსენებულ მარიამის სურაში, მარიამის ქალწულებისა და უბიწო ჩასახების იდეას. ის ამბობს, რომ იესო ქრისტე ჩაისახა სიწმინდის სულისაგან, სხვათა შორის რუჰალ ყუდს, როდესაც თარგმნიან არაბები ბიბლიას და სახარებას, სწორედ ამ ტერმინით თარგმნიან, რუჰალ ყუდსით. უბრალოდ სიტყვასიტყვითი თარგმანი არაბული რუჰალ ყუდსისა იქნება, ან რუჰალ ყუდუსისა იქნება სიწმინდის სული. ხო?
და ყურანში ჩემ თარგმანში მე ვამჯობინე რომ სიტყვით გადმომეღო ვიდრე სულიწმინდა მეხსენებინა სიწმინდის სულისაგან იმიტომ რომ და რატო გადმოვიღე სიტყვით ამ სიწმინდის სულს მოგვიანო ხანის მუსლიმური ტრადიცია აიგივებს იმ გამოცხადებასთან, რაც მუჰამედს დაეწყო 40 წლის ასაკში, როდესაც პირველად გამოეცხადა თეთრებში შემოსილი ზებუნებრივი არსება და უთხრა, რომ ის წარმოგზავნილია ღვთისაგან და დავალებული აქვს მას გადასცეს ღმერთის დანაბარები, რომელიც მუჰამედმა ხალხს უნდა გააგებინოს. და ეს იყო ყურანის მიხედვით, ვთქვათ, ჯაბრაილი ან ჯიბრილი, რამდენიმე ვარიანტია დაწერილობისა და შემდგომში გაიგივდა სულიწმიდასთან. ან რუჰალ ყუდსთან უпростоრად. და ამიტომ მე ვარჩიე რომ ყურანის თარგმანშიც ვთქვათ ეს ტერმინი სიტყვით დამეტოვებია. და აი ამ დებულებას ყურანი განუხრელად იცავს. რომ მარიამი იყო ქალწული, რომ მას ღვთისაგან სულიწმიდის სიტყვით ჩაესახა ისა იბნ მარიამი. საინტერესოა ის, რომ საერთოდ არაბული ტრადიციის მიხედვით ეს ძეობის აღნიშნულ სახელს ეწოდება ქუნია. ხო? ქუნია არის პატივისცემის გამოხატვა ადამიანისადმი და ძირითადად ვთქვათ მამას იხსენიებენ უფროსი შვილის სახელით. მაგალითად რუსულ ტრადიციაში ვიღაც ვთქვათ ალექსანდრ სერგეიჩ პუშკინ, ხო? არაბისათვის აი ეს პატივისცემის გამოხატულება არის შვილის სახელის. მაგალითად მე ვიქნები აბუ ლუკა. იმიტომ რომ ჩემ უფროს ბიჭს ქვია ლუკა, ხო? და დედას იშვიათად რომ ვთქვათ, ესე იგი დედას ეძახიან ვთქვათ ვიღაცა ამრ იქნება ამრის დედა, ისიც უფროსი შვილის სახელით. მაგრამ შვილი რომ იყოს იბნ მარიამ, ვთქვათ, ასეთი რამე მხოლოდ იესოს შემთხვევაშია ერთადერთი შემთხვევა, როდესაც არაბული ქუნია უშვებს ამ გამონაკლის, ხო? და აი ეს, ვთქვათ, ქრისტიანობის ეს საფუძველი, რომ უმანკო ჩასახების მიხედვით მოევლინა ქვეყანას, შედეგად მოევლინა ქვეყანას იესო, ყურანშიც არის დაცული და შესაბამისად დაფასებული. სხვათა შორის ესეც თემასთან კავშირშია, ამიტომაც მორწმუნე მუსლიმი არასოდეს არ შეურაცხყოფს მარიამს და იესოს. შეუძლებელია, ვთქვათ, იესოსა და მარიამის შეურაცხყოფა, თუნდაც ხატებზე იყოს გამოსახული. თუ პოლიტიკური ისლამი არ ჩაერთო საქმეში. და ერთი წერალია ქართველი, რომელსაც დიდი რომანი ჰქონდა დაწერილი ოსმალოს შემოსვლაზე, საქართველოს იწყებოდა ასე ეს რომანი და იქ ოსმალო მხედართმთავარი აგინებს მარიამს, როდესაც ქრისტიანებს მოიხსენიებს, რომ აი თქვენი რაღაც. ეს სრულიად გამორიცხულია, ვთქვათ, ეს რო ყოფილიყო ავთენტური სინამდვილე აღდგენილი იმ რომანში, ვთქვათ, რო ცოდნოდა რომ რას ეფუძნება ყურანი, სრულიად გამორიცხულია, რომ მხედართმთავარს ასე საჯაროდ შეეგინებინა, იმიტომ რომ ის პრაქტიკულად თავისი რწმენის ერთ-ერთ საფუძველსაც შეაგინებდა, ასე არ ხდება, ასე ვთქვათ, ესა. სამაგიეროდ უარყოფილია ყურანში ორი ისეთი რამ, რაც ქრისტიანობის ასევე ხერხემალს წარმოადგენს. ერთი არის ქრისტეს ჯვარცმა, ჯვარზე სიკვდილი და შესაბამისად ამის შედეგად ყურანი ასევე უარყოფს ქრისტეს აღდგომას. ხო? ჯვარცმასთან დაკავშირებით საკმაოდ ბუნდოვანი მინიშნება ყურანის მესამე აიაში, მესამე სურაში უკაცრავად, სადაც წერია, რომ ხოლო იესო არც მოუკლავთ და არც ჯვარზე უცვიათ, არამედ მათ ასე მოეჩვენათ. რას ნიშნავს
სიტყვით ეს არის. მეტ ინფორმაციას არ იძლევა. მაგრამ რას ნიშნავს მათ ასე მოეჩვენათ? ვინ არიან ისინი, ვისაც მოეჩვენა და რას ნიშნავს მოეჩვენა? მეტი ახსნა ყურანში ამის თაობაზე გარწმუნებთ არ შეგხვდებათ. ამიტომ უნდა მიმართო კომენტარს, ვთქვათ, როგორ აღიქვამენ მუსლიმები ამ ხსენებულ ფრაზას. კომენტარის მიხედვით მათ გულისხმობს, ანუ ისინი იყვნენ ის ხალხი, ვინც ესწრებოდა იესოს ჯვარცმას. და არა შემდგომდროინდელ ქრისტიანებს მაგალითად. ხოლო მოეჩვენა ნიშნავს იმას, რომ ალაჰი დაუშვებლად მიიჩნევს თავისი მოციქულის მკვლელობას. ამ შემთხვევაში თავისი დიდი მოციქულის მკვლელობას, ამიტომაც მათ ანუ დამსწრე საზოგადოებას, დამსჯელსაც და ვთქვათ იმას, ვინც ამას შეესწრო, იესოს სახით აჩვენებს სხვა ადამიანს, ხოლო თვითონ იესო აყავს ცოცხლად ზეცაში და მუსლიმური წარმოდგენით იესოს უფევს ზეცის მეოთხე სფეროში. დღემდე ცოცხლად არის ალაჰის წინაშე. აი ეს არის ჯვარცმის უარყოფასთან დაკავშირებით, ხოლო თუ უარყოფილია სიკვდილი, ვთქვათ, ჯვარზე, მაშინ ცხადია უარყოფილი იქნება, თავისთავად უარყოფილი იქნება მკვდრეთით აღდგომა. ხოლო ქრისტიანობისათვის ამას მაგისტრალური მნიშვნელობა აქვს, რომ იესოს ღვთაებრიობა სწორედ გაცხადდა მისი სიკვდილით. ანუ მისმა სიკვდილმა დაადასტურა მისი ღვთაებრიობა და მისი აღდგომაც საბოლოოდ, ვთქვათ, ეს ყველაფერი ერთიანი, ასე ვთქვათ, ერთი წრის ფარგლებში ტრიალებს. ხარა საინტერესოა, რატო ვთქვათ, გახდა საჭირო ასეთი კორექცია, ვთქვათ, ნარატივი აშკარად ერთი და იგივეა. ხო, იცნობდა ამას ზეპირი წყაროთი თუ წერილობითი წყაროთი, ეს ჯერ კიდევ დასადგენია, ასე ვთქვათ, ახლა არის ლაპარაკი იმაზე თვითონ ყურანშივე, რომ მუჰამედი იყო ანუ წერა-კითხვის უცოდინარი. ხო. რას ნიშნავს ეს ტერმინი წერა-კითხვის უცოდინარი? პირდაპირ გაიგო ევროპულმა აღმოსავლეთმცოდნეობამ და ამბობდნენ, რომ მუჰამედმა არ იცოდა წერა-კითხვა. რაც მე შეუძლებელი მგონია მუჰამედის ცხოვრებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ის სანამ ვთქვათ გამოცხადება ექნებოდა და ყურანის ქადაგებას დაიწყებდა, მანამდე იყო აკლემების გამყოლი სხვადასხვა მიმდებარე ტერიტორიებზე, სხვადასხვა ქვეყანაში. ეს იმას ნიშნავდა, რომ ვაჭრობდა, ვთქვათ, და მას აუცილებლად დასჭირდებოდა ელემენტარულად ჩაენიშნა მაინც ნავაჭრის ისა. თან არ ჩანს ეს ისეთი ადამიანი, რომელსაც ვთქვათ ინტერესი არ გაუჩნდებოდა წერა-კითხვისადმი, თუ კი ასეთი რამე ზოგადად არსებობდა ბუნებაში. ხო? აქ ლაპარაკია იმაზე, რომ მე ვფიქრობ, აქ ეს მეტაფორაა და სრულიად დამოუკიდებლად, სხვათა შორის, ეს ჩემ დისერტაციაში მეწერა და მე წავიკითხე ახალი ნაშრომი ბერნარ ლუისის, რომელიც ჩემი დისერტაციის შემდეგ არის გამოცემული და ბერნარ ლუისიც იმავეს წერს, რომ ეს უნდა იყოს მეტაფორა, რომ მუჰამედი არის სუფთა დაფა და მას არაფერი არ შეხებია მანამ სანამ გამოცხადება დაიწყებოდა. ანუ მას ვთქვათ ღვთაებრივი სისუფთავე უნდა ჰქონოდა, რომ მიეღო ის, რაც დაიწერებოდა ალაჰისაგან მის გულის ფიცარზე. და ესო გავსო ძალიანო მარიამის ქალწულებრივ წიაღს. ვთქვათ, როგორც მარიამი უნდა ყოფილიყო ქალწული იმისათვის, რომ მიეღო ღვთიური, ასე ვთქვათ, თავის წიაღში, ასევე მუჰამედი უნდა ყოფილიყო სუფთა დაფასავით, ვთქვათ, ომი წერა-კითხვის უცოდინარი იმისათვის, რომ მას დაეტია, ვთქვათ, ყურანის ჭეშმარიტებები.
ეხლა რატო გახდა საჭირო ყურანის მიხედვით რატო გახდა საჭირო ამ ნარატივის ხელახლა გამეორება, ვთქვათ, ხო არსებობდა უკვე წინა ტრადიციის რელიგიებში, ვთქვათ, იესოსა და მარიამის შესახებ ცნობები. აქ ორი მიმართულებით შეიძლება პასუხი. ერთი არის ის, რომ ეს არის არაბული ტრადიციისათვის, ვთქვათ, და ლოკალური აუდიტორია ყავს, რომელიც მუჰამედს უგდებს ყურს და ყურანში არაერთხელ არის ნათქვამი, რომ აქამდესაც მოსულა დედამიწაზე მოციქულები, მაგრამ ისინი ლაპარაკობდნენ სხვა ენაზე და ეს ყურანი კი არის ცხადი არაბული ენით ზეგარდმოვლენილი. ცხადი არაბული ენა ნიშნავს იმას, რომ შენთვის გასაგებ ენაზეა აუდიტორია ეს ყურანი ზეგარდმოვლენილი. და მეორე ვარიანტი არის ის, რომ როგორც კვლევართა ერთი ჯგუფი ვარაუდობს, მუჰამედს უნდოდა თავისი თავი მოეაზრებინა იმ პარადიგმაში, რაც ვთქვათ, მოცემული იყო ყურანის სამოციქულო ტრადიციაში. ამიტომაც ის მუდმივად ავლებს პარალელს საკუთარ თავსა და წინა ტრადიციის მოციქულებს შორის. და რადგანაც ვთქვათ, ალაჰმა არ დაუშვა მისი სიკვდილი მტრების ხელიდან, ამიტომაც წინა ტრადიციის მოციქულის, დიდი მოციქულის სიკვდილიც ასევე გამორიცხული იყო. შეიძლება ეს იყოს გარკვეული ემპირიული ახსნა ამ მოვლენისა, ყოველ შემთხვევაში ფაქტი ის არის, რომ აი ეს უარყოფილია და მუდმივ პოლემიკაშია ქრისტიანობასთან. თუმცა უფრო ნაკლებად მწვავე პოლემიკაა, ვიდრე მას აქვს იუდაიზმთან, იმიტომ რომ იუდაიზმს პირდაპირ ბრალს დებს ბევრ ისეთ რაღაცაში, რაც საბოლოოდ შეიძლება ვინმე იმ რელიგიის მიმდევარმა შეურაცხყოფათაც კი აღიქვას. ქრისტიანების მიმართ ოდნავ უფრო ლოიალურია ყურანი და ერთგან შექებულებიც კი არიან ქრისტიანები, იმიტომ რომ ნათქვამია ასეთი რამე, რომ მუჰამედ შენთან ყველაზე ახლოს რწმენით და სიყვარულით ხპოვები იმ ხალხს, რომელიც საკუთარ თავს ნასრანით მოიხსენიებენ, ნაზარეველად მოიხსენიებენ, ეს იმიტომ, რომ მათ ყავთ ბევრ მონაზვნები და ისინი ამპარტავანი არ არიან. პრაქტიკულად კეთილგანწყობაა ეს. განსხვავებით იუდეველებისაგან, რომლებზეც პირდაპირ ამბობს, რომ ისინი ჯოჯოხეთის ცეცხლში დაიწვებიან, ოღონდ არა იმის გამო, რომ იუდეველური აღმსარებლობისანი არიან, არამედ იმიტომ, რომ ისინი უმალავენ ხალხს, მათ დაუმალეს ხალხს ჭეშმარიტება. ქრისტიანების მიმართაც პრინციპში სახარების მიმართ ან უფრო სწორად იცით რა არის, მე არ ვთარგმნიდი ამ ტერმინს, საერთოდ უთარგმნელად დავტოვებდი ინჯილს, რაც ვთქვათ ყურანშია, იმიტომ რომ აქაც ვერ გაიგებ ლაპარაკია სახარებაზე, რომელიც ვთქვათ ხელთა გვაქვს, ლაპარაკია საერთოდ სხვა რამეზე, ზუსტად დაზუსტებული არ არის. ინჯილ კი არის ბერძნული ევანგელეს არაბიზებული ფორმა, ნუ ევანგელე რასაც გულისხმობს მოგეხსენებათ, ხო? და აი სახარებასთან დაკავშირებით არის ნათქვამი, რომ ადგილები მასში არის იოხარიფუნა, ესე იგი ისინი ცვლიან, ანაცვლებენ ადგილებს, სიტყვებს თავიანთი ადგილებიდან, თუ პირდაპირ ვთარგმნით. ეს სახარებასაც ეკუთვნის, ეს ბრალდება და ბიბლიასაც, ვთქვათ, იუდეური ტრადიციის ბიბლიასაც. რას ნიშნავს სიტყვებს ანაცვლებენ თავიანთი ადგილებიდან? ძალიან დამაფიქრებელი საკითხია და ისე უნდა მივმართოთ კომენტარებს, იმიტომ რომ მეტ ახსნას ყურანი ამის შესახებ არ აკეთებს. კომენტარებში და თითქმის ყველა კომენტატორი ამას იმეორებს, პირველი, ასე ვთქვათ, კომენტარებიდან მოყოლებული, ნათქვამია, რომ იუდეველები ისე აგებენ წინადადებას,
რომ ერთი აზრის მაგიერ ვთქვათ გამოდის სხვა აზრი. ანუ ლაპარაკია რაღაცა სოფისტიკაზე, რაღაცა ტიპის ვთქვათ ვერბალურ სოფისტიკაზე, რომლის მიხედვითაც წინა რელიგიების აღმსარებლები ისე განმარტავენ ამ რელიგიის წიგნებში და დაფიქსირებულ ჭეშმარიტებებს, რომ პრინციპში წინააღმდეგობაში მოდიან ამ ჭეშმარიტებებთან. თახრიფი, ანუ ეს ქმედება, რომ დამახინჯება, ალბათ არ არის ზუსტი თარგმანი, სიტყვების გადანაცვლება თავიანთი ადგილებიდან, ძირითადი ადგილებიდან შეეხება როგორც შინაარსობრივ მხარეს, ტექსტის შინაარსობრივ მხარეს, ასევე სიტუაციებს ზოგადად. და ეს ბრალდება სერიოზული ბრალდებაა, ხოლო ყურანი მოდის, ასე ვთქვათ, იმ პრეტენზიით, რომ აქ არაფერი არ შეცვლილა და არ შეიცვლება, ისია ყველაფერი ფიქსირებული, როგორც ალაჰი კარნახობს მუჰამედს. ფაქტი ის არის, რომ ახლა რაც მთავარია ქრისტიანობაზე როცა ვლაპარაკობ და ქრისტიანებზე და იუდეველებზე, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ერთი გარემოება. მე ვლაპარაკობ ყურანის მიხედვით. შემდგომ პოლიტიკურ ისლამზე უკვე ვეღარავინ ვერ აგებს პასუხს, იმიტომ რომ პოლიტიკურმა ისლამმა შესაძლოა ბევრი რამე სრულიად სხვაგვარად განმარტოს. მაგრამ ყურანის მიხედვით რაც არის, იუდეველებიც, ქრისტიანებიც და საბიელებიც არიან საბეელები, არიან ხალხი, რომელსაც ყურანი უწოდებს აჰლულ ქითაბ. აჰლულ ქითაბს თუ პირდაპირ ვთარგმნით, ეს არის წიგნის მქონენი, წიგნის ხალხი, ან წიგნის ღირსნი. სხვათა შორის აჰლს აქვს ასეთი მნიშვნელობები, ქონა ყოლასაც გამოხატავს და ღირსებასაც, რომ ვიღაც ღირსია. და უკვე ყურანშივე გამოკვეთილია ისლამის მიმართება აი ამ წიგნის ხალხთან, როგორ უნდა იურთიერთოს წიგნიერ ხალხთან. შემდგომ უკვე მოგვიანო ხანაში, როდესაც ისლამის ექსპანსიის შედეგად მუსლიმებს მოუწიათ სხვა ქვეყნებში გასვლა და რეალურად ვთქვათ წიგნის ხალხთან ურთიერთობა, სწორედ ყურანის ამ პოსტულატებს დაეფუძნა ამ წიგნის ხალხთან მათი საკანონმდებლო რელიგიური რეგულაციები. წიგნის ხალხი, როგორ გითხრათ, წარმართები არიან ძირითადი სამიზნეები ყურანისა. წარმართობის მიმართ ყურანი არის სრულიად შეურიგებელი და იქ ვთქვათ ლაპარაკია იმაზე ყურანში ნათქვამია, რომ აი წარმართები არიან სიბინძურე, სიბილწია, წარმართობა სიბილწია, ისინი ბილწნი არიან. ასეთ რამეს არ იტყვის აჰლულ ქითაბთან დაკავშირებით. პირიქით გარკვეულ პატივისცემას გამოხატავს, თუ არ ჩავთვლით იმ პრეტენზიას, რაზედაც ზემოთ მოგახსენეთ, რომ ზოგჯერ ამბობს, რომ მათ გადაანაცვლეს სიტყვები თავიანთი ადგილებიდან. ხო? ანდა ისინი უმალავენ იმას, რაც ეწერა მათ წიგნებში. ხო? ხალხს უმალავენ იმას, რაც წერია მათ წიგნებში. თუმცა წარმართობა რამდენიმე ტერმინით აღინიშნება და წარმართობის აღნიშნული ერთი ტერმინი მუშრიკუნა. სიტყვასიტყვით ნიშნავს ისინი, ვინც რამეს უზიარებენ, თანაზიარს უქმნიან ღმერთს, ერთადერთ ღმერთს, სამყაროს შემოქმედს, ხო? ამ ტერმინის პოლიტიკური დონე, როგორც ჩანს ყურანში მაინც კოდირებული იყო, იმიტომ რომ ახან შეეხო საბოლოოდ პოლიტიკურ ისლამში, დაუკავშირდა ქრისტიანებსაც. წმინდა სამების დოგმატის არასწორი ინტერპრეტაციის გამო. კერძოდ წმინდა სამება გაგებული იქნა როგორც სამი ღმერთის თაყვანისცემა, და არა ერთარსება ღვთისა, რომელიც და მუშრიკებიც როგორც წარმართები ექვემდებარებოდნენ განადგურებას.
პოლიტიკურმა ისლამმა შემდგომში თუ ვთქვათ ქრისტიანობის მიმართ გამოიყენა რაღაცა რეპრესიისათვის იდეოლოგიური საფუძველი, სწორედ ამ ტერმინს დაუკავშირა, რომ ქრისტიანები ვთქვათ მუშრიკები არიან. არსად არ არის ყურანში იგივეობის ნიშანი მუშრიკებსა და ნასრანის ან ნასარას შორის, რაც ქრისტიანების აღნიშნულია. ნაზარეველები, პირიქით, ქრისტიანები აღინიშნებიან იმ უძველესი ტერმინით, როგორც თვითონ თავის თავს მოიხსენიებდნენ ეს ადამიანები. აი ეს არის. დანარჩენი შემდგომ უკვე ყურანის საფუძველზე ისლამმა შექმნა იმისი ნიადაგი, რომ ქრისტიანებს, ვთქვათ, ქონოდა თავიანთი კულტურული ავტონომია მათ მიერ დაპყრობილ სხვადასხვა მხარეში. ხო, რაც შეეხება წეგან ვახსენეთ, რას უმალავენ ქრისტიანები ყურანის მიხედვით და შემდგომ მუსლიმური ინტერპრეტაციით თავიანთ ბრელს. ხო? მათ წიგნებშიო, მათ სახარებაში, უпростоრად იმ სახარებაში, რომელიც ჰქონდათ რელიგიის მამამთავრებს, როგორც ჩანს ამ ტექსტიდან, ნახსენებიაო მომავალი მოციქულის სახელი აჰმადი. აჰმადი იგივე მუჰამედია. და ეს მათ არ უთხრეს ხალხს. ვთქვათ, ერთ-ერთი ბრალდება ესეც არის ძალიან პოპულარულ ენაზე რომ მოგიყვეთ ახლა ეს რაც ხდება. და აპელირებენ იოანეს სახარების იმ ნაწილზე, სადაც ქრისტე ლაპარაკობს იმაზე, რომ ჩემ შემდგომ მე ახლა მივდივარ და ჩემ შემდგომ მოგევლინება თქვენ ქართულ თარგმანში ეს არის ნუგეშინის მცემელი. ბერძნული ნუგეშინის მცემელი და არაბული ქებული ერთმანეთს ძალიან გავს, ესე იგი და მუჰამედი და აჰმადი, ხმდ-ძირი საერთოდ ნიშნავს ქებულს. და ასე დაუკავშირეს ერთმანეთს, აი ეს ორი პასაჟი, რომლის მიხედვითაც თითქოს აქ ლაპარაკი უნდა იყოს მუჰამედზე. ხო, ქრისტიანები ამას ხსნიან, საკმაოდ ბუნდოვანი ფრაზაა, თუ კარგად არ წაიკითხავ კონტექსტში ქრისტიანობას, რას ნიშნავს მე მივდივარ, მაგრამ თქვენ მოგევლინებათ ჩემ შემდეგ ნუგეშინის მცემელი, რომელიც თქვენ ნუგეშს გცემს დაახლოებით ეს არის. აქ ლაპარაკია ქრისტიანობა ამას ხსნის, რომ ეკლესიაზე არის ლაპარაკი, ქრისტეს ეკლესიაზე, რომელიც ქრისტეს შემდეგ მოვა და სადაც დამკვიდრდება მისი სული, რაც ასე იყო. ამას სხვანაირად განმარტავს ყურანი, როგორც მოგახსენეთ, უკვე ბერძნულ სახარებაზე დაყრდნობით. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ, რაც მინდოდა მე თქვა დღევანდელი ლექციის და არ მინდა დამავიწყდეს, არის ის ცნობილი ლოგია, ქრისტეს ცნობილი ლოგია, იცით თქვენ პირდაპირ ქრისტეს პირდაპირ ნათქვამს სახარებაში ტერმინოლოგიურად ქვია ლოგია. და ქრისტეს ცნობილი ლოგია, რომ როგორც აკლემი ვერ გაძრება ნემსის ყუნწში, ისე მდიდარი ვერ შევა სასუფეველში. ნუ შეიძლება ეს გავიგოთ მეტაფორად და ასეც იქნა აღქმული შემდგომ საუკუნეებში, მაგრამ თვითონ ნემსის ყუნწი ერქვა იერუსალიმის ერთ-ერთ ვიწრო კარიბჭეს, როგორც ცნობილია და შესაძლოა ქრისტე სწორედ ამას გულისხმობდა. ხო. მაგრამ არის მეორე ვარიანტი. ბერძნული კამილოს და კამელოს ერთმანეთს ძალიან გავს და კამილოს არის აკლემი და კამელოს არის მსხვილი თოკი, ბაგირი. და ლაპარაკია იმაზე, რომ ქრისტეს ლოგიაში ლაპარაკია იმაზე, რომ როგორც თოკი ვერ გაეტევა ნემსის ყუნწში, ისე მდიდარი ვერ შევა სასუფეველში. რაც უფრო ლოგიკური მაჩანს თვითონ მეტაფორის. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს რატო გვაინტერესებს, ასე ვთქვათ. ყურანში პირდაპირ წერია, როგორც
აკლემი ვერ გაძვრება ნემსის ყუნწში, ისე თქვენ ვერ შეხვალთ სასუფეველში, თქვენ უბედურებო ვიღაცას მიმართავს. გესმით, ეს რომ არ იყოს წიგნიერი ტრადიციიდან წამოსული, ასე ვთქვათ, ანალოგია, ისე სხვა შემთხვევაში ძალიან ძნელი ასახსნელია, ვთქვათ, როგორ მეორდება ერთი ტექსტიდან მეორე ტექსტში, პრინციპულად განსხვავებულ ტექსტში, ვთქვათ, აი ესეთი უნებლიე შეცდომები ან თავისებური ინტერპრეტაციები. ასე რომ სახარებასაც მე ვფიქრობ, რომ კარგად იცნობდა ან მუჰამედი ან ის ინსპირაციის ძალით ვთქვათ იცოდა რა ხდებოდა და გააზრებულია, რაც მთავარია, არ ვიცი, ახლა ჩემ ლექციაში ეს იმდენად შეიძლება არ გამოჩნდა, მაგრამ როდესაც კითხულობ ყურანს აი ესე სკრუპულოზურად მიხვდები, რომ იქ ვთქვათ შემთხვევით არაფერი არ ჩნდება, არც ერთი წინადადება, მით უმეტეს შემთხვევითი არ არის ვთქვათ იესოს და მარიამის ხატის აი სწორედ იმგვარი გააზრება, როგორც ეს მოცემულია ტექსტში. ალკოჰოლი აკრძალულია ცხადია, კატეგორიულად თან, იმიტომ რომ ყველანაირი ალკოჰოლური, ასე ვთქვათ, თრობა აკრძალულია, თუმცა თავიდან რო კითხულობ ყურანს, მესამე სურაში თუ მეოთხე სურაში ზუსტად ეხლა აღარ მახსოვს, შეგხვდებათ ასეთი ფრაზა, რომ ღმერთმა შექმნა ხო, მან შექმნა ასე ვთქვათ, სასმელი, ალკოჰოლურ სასმელზეა ლაპარაკი, რომელშიც არის ბევრი ზიანი და მცირედი სარგებელიც ხალხისათვის. როცა თავიდან ვკითხულობდი, სულ პირველად რომ ვკითხულობდი ყურანს, ვიფიქრე, რომ კაცო, აგერ ხო არ ყოფილა აკრძალული, აგერ წერია, რომ მცირედი სარგებელი. მაგრამ ეტაპობრივად ხდება რაღაცების აკრძალვა და შემდგომში უკვე სრულიად კატეგორიულად ამბობს, რომ ალაჰმა აგიკრძალათ თქვენ გვამი, ან ჭამაზეა ლაპარაკი, გვამი, სისხლი, ღორის ხორცი, ის რაც ალაჰის სახელით არ დაკლულა, ანუ ალაჰი არ არის ნახსენები მისი დაკლისას და დაკლის სპეციფიკურ წესს ითვალისწინებს ეს და ყოველგვარი სასმელი. იცით რა, არსად, არა, მე ძალიან მე მგონი მკაფიოდ ვთქვი, რომ არსად ყურანში პირდაპირ იგივეობის ნიშანი არ ისმება წარმართობას ან მუშრიკებსა და ქრისტიანებს შორის. ეს შემდგომ პოლიტიკურმა ისლამმა შეიძლება გამოიყენა რაღაცისათვის, მაგრამ იქ არ ჩანს ყურანში არსად არ ჩანს ასეთი რამე, მე მინდა გითხრათ, რომ აჰლულ ქითაბების მოწოდებები ფიზიკური განადგურების შესახებ ყურანში მხოლოდ არის წარმართების წინააღმდეგ და ისიც დღევანდელ, ასე ვთქვათ, მუსლიმურ თეოლოგიაში აღიარებულია, რომ ეს იყო მხოლოდ ლოკალური მექურ წარმართობასთან დაკავშირებული მითითებები, მაგრამ არ ეხება ვთქვათ დღევანდელ სიტუაციას, აი ეს არის. ესე რომ ტყუილია, ან არასწორი ინტერპრეტაცია ის, რომ სხვა რელიგიის ადამიანი, ყოველ შემთხვევაში აბრაამისტული რელიგიების ტრადიციაზე როცა გვაქვს ლაპარაკი, აბრაამისტული რელიგიების აღმსარებელი ადამიანი ჩვეულებრივ ისლამში განიხილება როგორც ერთი ღმერთის მორწმუნე ადამიანი, რომელსაც შეიძლება თეოლოგიურად ეკამათო, მაგრამ მისი სიცოცხლის ხელყოფა დაუშვებელია. ყურანში ნათქვამია ასეთი ფრაზა, რომ ვინც აცოცხლებს ერთ სულს და იგულისხმება აქ ნაფასარი ადამიანზეა ლაპარაკი და გინდაც როგორც არაკლა რო არის, ვთქვათ, ხო? და არაკაცკლა მე ესე თარგმნეს, თორე სინამდვილეში იქ არის არაკლა. საერთოდ მკვლელობა არის დაუშვებელი, ხო? ყურანშიც ასეა, ვინც აცოცხლებს ერთ სულს, მას თითქოს ეცოცხლებინოს მთელი კაცობრიობა. ხოლო ვინც მოკლავს ერთ სულს, მას თითქოს მოეკლას მთელი კაცობრიობა. ანუ ვისაც აქვს საშუალება და სიცოცხლეს შეუნარჩუნებს ნებისმიერ ადამიანს სულზეა ლაპარაკი, აქ არ წერია მორწმუნე, ურწმუნო ის, ნებისმიერ სულიერს, ხო? იმას თითქოს ამ შემთხვევაში მაინც ადამიანზე არის აქცენტი, იმიტომ კაცობრიობას
უკავშირებს. იმას თითქოს ეცოცხლებინოს მთელი კაცობრიობა. ვინც მოკლავს, თითქოს მოეკლავს მთელი. ახლა ამაზე მეტი კატეგორიულობა, ვთქვათ, ესა შეუძლებელია და ამიტომ გააჩნია ის მორწმუნეც, რაც ხედავს, ვთქვათ, იმ თავის წიგნში, რას კითხულობს, ვის მიყვება, ვინ არიან მისი ლიდერები. ჩვენ მსჯელობთ, იცით, მე არ მინდა ისე წარმოვსახო სიტუაცია, რომ ისლამში ყველაფერი ასე ვთქვათ ძალიან რბილად ისე მიიდის და რაღაცა აქ არ არის როგორ გითხრათ წყალქვეშა დინებები. ამას არ ვამბობ, მაგრამ ერთ რამეზე შევთანხმდეთ, რომ მოდი ნუ ვიმსჯელებთ რელიგიაზე ტერორისტული ორგანიზაციების მიხედვით. იმიტომ რომ ტერორიზმს არ აქვს რელიგია, მათ შორის ვთქვათ შესანიშნავი არაბული იციან კაცო, ესე იგი ის ISIS-ის მებრძოლებმა ეხლა რომ გამოდიან და ლაპარაკობენ, არაჩვეულებრივი არაბულით ლაპარაკობენ. თითქოს ყურანიდან კითხულობენ რაღაც ფრაგმენტას, მაგრამ იმას ყურანთან არანაირი კავშირი არ აქვს, მათ ქმედებებს არ აქვს არანაირი კავშირი, იმიტომ რომ აი ხო გეუბნებით, იქ შეიძლება იყოს რაღაცა გარკვეული მუხლები, რომელიც თითქოს წაახალისებს აგრესიას, მაგრამ ნებისმიერმა მუსლიმმა იცის რა არის ცენტრალური მის რელიგიაში, ნებისმიერმა განათლებულმა მუსლიმმა. მაგალითად არის ასეთი რამე ნათქვამი, რომ ვთქვათ, გამოდევნეთ ისინი, საიდანაც გამოგდევნიან, მტრებზეა ლაპარაკი. და დახოცეთ ისინი ისე, როგორც თქვენ დაგხოცავენ. მაგრამ თუ დაუზავდებით, იცოდეთ, რომ შერიგება შუღლზე უკეთესია. ეს პრაქტიკულად იგივე რამეა, ჯერ ერთი პირობითი წინადადება, გამოდევნეთ ისინი კი იწყება ასე თითქოს მოწოდებით. მაგრამ აგრძელებს რა, საიდანაც გამოგდევნიან, ანუ შენ არ უნდა დაიწყო. და დახოცეთ ისინი ისე, როგორც დაგხოცავენ. თუ თქვენ ხოცავენ, თქვენს შეებრძოლეთ, თქვათ, ხო? მაგრამ თუ დაუზავდებით, შეურიგდებით, შუღლი მტრობაზე უკეთესია. მშვიდობა შუღლზე უკეთესია. ხო? ასე რომ გააჩნია რა საიდან ვუყურებთ ისლამს, თვითონაც საიდან უყურებენ თავის თავს და რა უნდათ პოლიტიკურად. თორემ ნებისმიერ სიტუაციაში შეიძლება ინტერპრეტაცია ხო შეიძლება არა ლოგიკურია სხვათა შორის მაგრამ არა აბსოლუტურად ლოგიკურად ბრძანებთ ახლა უბრალოდ პოლემიკა, როდესაც არის, მოდით ასე ვთქვათ, პოლემისტური განწყობა, როცა არის რელიგიაში, პოლემისტური განწყობა სხვა რელიგიების მიმართ. უკვე რაღაცა მარცვალი აგრესიის რასაკვირველია დევს. ამიტომ გეუბნებით, რომ იქ ყველაფერი ასე ვთქვათ, ხავერდივით არ მიდის. ხო? მაგრამ არის ეს მხარეც და ეს მხარეც. გააჩნია, რომელს დაინახავს ადამიანი და რა უნდა საკუთარი თავისათვის. თანამედროვე თეოლოგიის უმთავრესი პრობლემა მე მეორე განათლებით თეოლოგი ვარ, ოღონდ არ ვახსენებ ხოლმე, იმიტომ რომ ეხლა საქართველოში არის ესეთი ტენდენცია, რომ ვინც ვთქვათ რაღაცა, ყველა აწერს თეოლოგს და აწერს ფიზიკოსს, ესე იგი, ან ფიზიკოსია, ან თეოლოგი. ხო, და ამიტომ იმ ჩემ ასე ვთქვათ, თეირანულ დიპლომს უგულებელ ვყოფ და ესა. თანამედროვე თეოლოგიის ერთი ძირითადი პრობლემა არის სწორედ ტექსტი და ტექსტის ინტერპრეტაციის პრობლემა. და კერძოდ რას გულისხმობს ეს, ესე იგი, ამბობენ რომ არსებობს ვთქვათ იმდენი ქრისტიანობა, რამდენი ქრისტიანობაც გავრცელებულია მსოფლიოს ამა თუ იმ მხარეში. აქ არ იგულისხმება ვთქვათ მართლმადიდებლობასა და კათოლიციზმს შორის განსხვავება, არამედ იგულისხმება სწორედ ეროვნული და ადგილობრივი წესჩვეულებების მინარევები ძირითად რელიგიასთან. ასე რომ შეიძლება უამრავი რაღაცა შეგხვდეთ როგორც მუსლიმური როგორ გითხრათ მუსლიმური ყოფის რეალია, მაგრამ სინამდვილეში ის იყოს აზერბაიჯანული ისლამისათვის დამახასიათებელი რაღაცა რეალია. გესმით რომ მე მგონი
გასაგებად ხსნი, არ ვიცი ხო, რამდენად გასაგებად გიხსნით, მაგრამ არის მაგალითად პანკიში ბევრი რამე ადათიდან არის იქ შერეული. ყურანის თანახმად ქალს აქვს უფლებები, რაც გამოიხატება მემკვიდრეობის უფლებაში. მართალია ორჯერ ნაკლები წილი ეკუთვნის ვიდრე მამაკაცს, მაგრამ მემკვიდრეობას ის იღებს მშობლებისაგან. ნუ აღარას ვამბობ, თქვათ ქმარზე და ოჯახზე. როცა ეს არის. ყურანით ქალი როდესაც თხოვდება, მას აძლევენ დიდ გამოსასყიდს. ეს თანხა შეუძლია მან არ დახარჯოს საერთოდ და დადოს იმ შემთხვევაში თუ განქორწინება მოუწევს ან ქმარი არ დაეცვლება თავი ირჩინოს კონდეს საწყისი კაპიტალი. რაც შეეხება ჩაცმულობას ყურანში სხვათა შორის არსად არ არის პირდაპირ მითითებული როგორ უნდა ეცვას ქალს. არის ორი ფრაგმენტი რომელზედაც აპელირებენ და შემდგომ მთელი ეს ყველაფერი დაშენდა, ვთქვათ, რასაც ხედავთ თანამედროვე მუსლიმურ ქვეყნებში. ამ ორი ფრაგმენტიდან ერთი ითარგმნება ასე: გამოიკრან თავიანთი ხიმარები, ხიმარი არის წამოსასხამი, ბეჭებზე მოსასხამი. გამოიკრან თავიანთი ხიმარები იღლიების ქვეშ ისე, რომ ნუ გამოაჩენენ თავიანთ სამკაულებს. ერთი ეს არის. ნუ სამკაულები ორობით რიცხვშია. ხო. და მეორე ქალებზეა ლაპარაკი მდედრობის სქესში მითითება, ისე ნუ წაიღებენ ფეხებს სიარულისას, რომ ჩანდეს მათი სამკაულები. უცნაური რაღაცა ამას ეფუძნება მთელი, ვთქვათ, ჩაცმულობის წესი, რომელიც სხვადასხვა ყველა მუსლიმურ ქვეყანაში. სინამდვილეში თვითონ მუსლიმი კომენტატორები წერენ ამის შესახებ, პირველივე კომენტატორები, რომ ეს მითითებები იყო წარმართული არაბული საზოგადოების ქალებისადმი, რომელთათვისაც, ვთქვათ, ბუნებრივი იყო გარკვეული ასაკის მერე წელზემოთ შიშველი გამოჩენა საზოგადოებაში და პრაქტიკულად აკრძალა ესო. მეორე ნაწილში ასევე წარმართულ არაბულ საზოგადოებაში ქალები ზოგჯერ დადიოდნენ ისე, რომ მამაკაცს არ ვიცი მე როგორ ხდებოდა ეგ, ესე ვთქვათ, მაგის ექსპერტი არა ვარ, მაგრამ მამაკაცს აჩვენებდნენ რა სიმდიდრის მფლობელები იყვნენ წელს ქვემოთ, უკაცრავად, მაგრამ სხვანაირად არ შემიძლია ახსნა. და აი ეს ორი რამე აიკრძალა. რეალურად ვხედავთ, რომ დღეს მუსლიმურ ქვეყნებში ქალს უნდა სადაც ისლამური რეგულაცია მოქმედებს, ქალს უნდა ეცვას სპეციფიკურად. მაგალითად და ზოგან ამას ეძახიან ჰიჯაბს, მაგალითად ჰეჯაბს ირანში, ზოგან ამას ქვია ბურყა, რაც მე ბურქაში გადავიდა, იმიტომ რომ ინგლისურიდან გადმოიტანეს. არსი ერთი და იგივეა და ჩადრი იგივე ქართული ჩადრი, რომელიც ასევე სპარსული ჩოთორიდან მოდის. ხო? გარეთ უნდა ეცვას, ვთქვათ, ირანში მაგალითად როგორ ხდება. არის შლემი სპეციფიკური, მაყნას ეძახიან, რომელიც აუცილებლად უნდა კონდეს თავზე და არის ესეთი პლაში, რომელზეც ზემოდან მე კიდე მძიმე ჩოთორს იხურავენ, თუ ძალიან მორწმუნეები არიან. აი ეს არის და ჩაცმულობა ხშირად არის როგორ გითხრათ, მატყუარა, იმიტომ რომ ეს არ გამოხატავს რეალურად ამ ქალების უფლებრივ მდგომარეობას, ვთქვათ, ქვეყანაში. იმიტომ რომ უნდა ავიღოთ რა, აქვთ თუ არა მათ სამსახურის უფლება და დღეს მოსამსახურეთა მუშა მოსამსახურეთა, მოდი ასე ვთქვი, ვინმე არ ჩათვალოს, რომ ქალები მოახლეები არიან. და მათ შორის სახელმწიფო მოხელეთა დიდი ნაწილი არის ქალი, იმავე ირანში.
გააჩნია ყველა ქვეყანას თავისი პრობლემა აქვს. და ოჯახში რაც მთავარია მათ მიმართ დამოკიდებულება არის ისეთი ნეტავი ქართველ ქალს თავისი ქმრებისაგან კონდეთ ეგეთი დამოკიდებულება. მე არავის არ ვაიდეალებ, უბრალოდ საკუთარი, ასე ვთქვათ, თვითკრიტიკითაც გამოვდივარ. იმიტომ რომ მე მაგალითად ოჯახში, უნდა გითხრათ, რომ არასოდეს ჭურჭელი არ გამირეცხავს ახლა. როგორც ქართველ მამაკაც შეფერეს. იმიტომ კი არა რომ პატივს არ ვცემ ჩემ ცოლს, მაგრამ ნუ არ ვიცი, არც შეუწუხები ვარ ამაზე არავის. არც დას შეუწუხები ვარ, არც ცოლს შეუწუხები. აი დედიშვილია ის ირანელი და ნუ გარეცხავს თავის ნაჭამ ჭურჭელს, თავზე დაალეწავს თეფშს. ნუ უტრირებულად და არამეცნიერულად ავხსენი ეს ყველაფერი, მაგრამ რეალობა ესეთი. ასე რომ რეალურად ჩვენ არ ვიცნობთ მაინც რასთან აქვს საქმე ქალის ფენომენი ისლამში. მე შემიძლია გირჩიოთ არაჩვეულებრივი გამოკვლევა სრულიად ჩემი კოლეგის ნანი გელოვანის ქალი ისლამში კლასიკურ ისლამში მე-5 მე-7 მერვე საუკუნე ეს ნაშრომი არსებობს, წაიკითხეთ, იქ არის უამრავი მასალა იმისათვის რომ თქვენ თვითონვე გააკეთოთ დასკვნა. თუ ამის განწყობა გექნებათ ცხადი. კეთილი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. არ გაგზავნებთ.